ძალიან არ მომეწონა ვერსია. და ძალიან მომეწონა შენ. ეს არ არის საკმარისი. აი მე ეს პრობლემა მაქვს, რო არ დაგიმალო რა, ის რაც შენ გამოიტანე არის ნუ სავარჯიშო. ანუ შენ აქ ეხა ივარჯიშე ჩვეულებრივად ტრენაჟორით გამოხვედი. შენ ტრენაჟორი არ გჭირდება, იმიტომ რომ ნუ შვარცენეგერი ხარ უკვე და რაც მინდა შენი ტრენაჟორი. მე მაინტერესებს. კარგია. გაიხედე შენს უკან ამ პროექტსაც ასე ქვია. აი ეს უნდა დამანახო. მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ ეს გაქვს. X ფაქტორი უნდა დაანახო. შენ გჭირდება იყო არტისტი. თორე სხვანაირად, აი მაგაში ვიღაცა დაგეწევა ამ პროექტში და ისე ჩაგიქროლებს თავისი არტისტიზმით. ვერა ჯერ. ისეთი თავისი არტისტიზმით ისე ჩაგიქროლებს, რომ ვერ დაინახავ. შეიძლება გაუჭირდეს ტექნიკურად დაწევა, მაგრამ ზუსტად იცოდე, ტექნიკურ შენსა და არტისტულ ახალდამწყებს შორის ყოველთვის იმას დავუჭერ მხარს, იმიტომ რომ ეს მე არ მაინტერესებს. ზუსტად იცოდე. გასაგებია. დიდი მადლობა. მე მგონი კენჭისყრაზე გადავდივარ.